მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ერთიანი მშვიდობიანი კავკასია, კვლავ ეთერშია. გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს ულოცავ ყველას. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან საინგილოდან, ისტორიული ჰერეთიდან, ალიბეგლოს ყველაზე დიდი სოფლიდან, კახის რაიონიდან. ეს გახლავთ ქალბატონი თამთა ანდრიაშვილი, რომელიც ილიას უნივერსიტეტის სტუდენტია და ის მეცნიერებას და ხელოვნებას შეისწავლის. ასევე წარმოგიდგენთ ნიკოლოზ ყიყიშვილს, რომელიც სოციალურ და პოლიტიკურ მიმართულებათა ფაკულტეტს წარმოადგენს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან და მკვლევარი, რომელიც იკვლევს აი ამ ქართულ იდენტობას აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, ბატონი სერგო კერესელიძე. ბატონო სერგო, ძალიან ბევრი სტატია გაქვთ მიძღვნილი აი ამ რეგიონისადმი და აი ეხლა როგორია ვითარება შეიცვალა თუ არა უკეთესობისკენ, რამდენად ადამიანებს ეძლევათ საშუალება, რომ რაღაც გარკვეულწილად ქონდეთ რელიგიის თავისუფლება? დადებითი ტენდენციების, მოგესალმებით პირველ რიგში, დადებითი ტენდენციების შემჩნევა ცოტა რთულია, იმიტომ რომ რაც დრო გადის საბჭოთა პერიოდის შემდეგ, ნუ გარკვეული დადებითის ტენდენციების გარდა უფრო მეტად მდგომარეობა მიდის მეტი დისკრიმინაციისკენ სამწუხაროდ. იმ დროს, როდესაც ქვემო ქართლში და არა მარტო ქვემო ქართლში უამრავი მეჩეთი იხსნება და თავისუფლად მსახურობენ იქ არა მარტო საქართველოს მოქალაქე აზერბაიჯანელი სასულიერები, არამედ აზერბაიჯანის მოქალაქე მოლებიც, საინგილოში სხვა სიტუაცია, იქ მხოლოდ ერთი მოქმედი ტაძარია, კახის წმინდა გიორგის ტაძარი და როგორც ვიცით, არაერთგზის ბოლო წლებში სხვადასხვა ქართველი მოძღვრები არაერთგზის გამოაძევს, მხოლოდ ერთი მოძღვარი ემსახურება მთელ რეგიონს, რაც ძალიან ძნელი ათასობით მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის მსახურების გაწევა და ამჟამად უკვე აზერბაიჯანმა ესეთი მოთხოვნა კანონმდებლობებს ითხოვს მისი და ამის გამო მხოლოდ აზერბაიჯანის მოქალაქე ქართულ სასულიერო შეუშვებს იგი ამერიდან საინგილოში ღვთისმსახურებისთვის და ანუ დააკონკრეტოთ, ანუ ქართულმა სასულიერო პირმა უარი უნდა თქვა საქართველოს მოქალაქეობაზე, ის უნდა გახდეს აზერბაიჯანის მოქალაქე, რომ მას მიეცა შესაძლებლობა, რომ იქ ღვთისმსახურება აღასრულოს. ეს პრეცედენტი მოხდა რა. მამა პეტრემ თავის თავზე აიღო ამდენი და მიიღო მოქალაქეობა აზერბაიჯანში და უარი თქვა საქართველოს მოქალაქეობაზე. მაგრამ აქ არის ძალიან ისეთი მომენტი, რაც საყურადღებო, ნუ ყურადღებამდე მე ვაქციოთ ის, რომ ნუ რა თქმა უნდა ხალხს იქ ჭირდება, რომ მოძვარი ყავდეს გვერდში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა რელიგია არის მათთვის ერთ-ერთი მთავარი, ესე ვთქვათ, ფუძე, ესე ჩონჩხი, რომ მთლიანად რელიგიაზე აგებული ეს ხალხი და შარშან ივნისში, რომ არქიმანდრიტი დემეტრე თეთრაშვილი გამოაძევეს, იმის შემდეგ მთელი ერთ წლის განმავლობაში მიახლოებით, რომ ხალხს არ ქონია შეხება არც ეკლესიასთან, მოკლედ არც მოძღვართან, არც ეს შეწყვეტილი იყო ღვთისმსახურება. ჩვენ ძალ მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ჩვენ გადაცემას ქვია ერთიანი მშვიდობიანი კავკასია და ჩვენ ვეძებთ აი შეხების წერტილებს, რაც გაგოერთიანებს და არა დაგვაცალკევებს, რამაც რეალურად საფრთხის ქვეშ დააყენა რეგიონში მთელი აი ამ უსაფრთხოების კონცეფცია, ხო? მაგრამ ნუ ის, რომ გარკვეული პრობლემები არსებობს, ამაზე საუბარი აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ მედიას წარმოადგენთ და მე მახსოვს, როდესაც გავაკეთეთ სამი თვის წინ გადაცემა ჰერეთზე, საინგილოზე, ძალიან ბევრი ადამიანი გამოგვეხმიანა. მეტიც, გამოგვეხმიანენ ადამიანები, რომლებსაც მაგალითად თავისუფლება აქვთ აღკვეთილი და ძალიან თბილი წერილი მივიღე ერთ-ერთი საჯილო ასრულების დაწესებულებიდან, რამაც მაფიქრებინა, რომ ერთი რომ გიყურებენ და მეორე ეს, რომ მათ ძალიან აწუხებთ და მადლობა მინდა პირდაპირ ეთერში ვუთხრა ამ ადამიანს. მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ამაზე უნდა ვისაუბროთ. ფაქტია ის, რომ აი ეს დამოკიდებულება, რაც საქართველოს აქვს სხვა რელიგიისადმი და ძალიან შემწყნარებლური, იგივე დამოკიდებულებას ჩვენ ვერ ხედავთ ჩვენი რელიგიისადმი. თამთა, თქვენ მეცნიერებას ხელოვნების დონეზე იკვლევთ. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც ეხლა გაქვთ შესაძლებლობა აი საქართველოდან შეხედოთ ამ ყველაფერს. აი რა სიტყოდით, რაში ხედავთ გამოსავალს?
გამოსავალი იმაშია, რომ პრობლემები ბევრი გვაქვს, რადგან ახლა სოფელალი ბეგლოში არის ერთი დიდი პრობლემა იმის შესახებ, რომ აქამდე სრულ საშუალო სკოლას ვამთავრებდით, ახლა კი შეიცვალა ეს და მოსწავლეები ამთავრებენ მე-9 კლასამდე, ანუ სწავლობენ. ეს განათლების მხრიდანაც არის დიდი პრობლემა. კიდევ არის ის, რომ წიგნების პრობლემაც გვაქვს, აქამდე სწავლობდით ქართული სახელმძღვანელოებით და ახლა შეიცვალე აზერბაიჯანიდან არის გადმოთარგმნილი და ბავშვები სწავლობენ იმ არა ადაპტირებული სახელმძღვანელოთი მარტივად თქვათ, ხო? თვითონ მოსახლეობის განწყობა როგორია? თქვენ ხო არ ხართ ორი ადამიანი, ვინც ამჩნევთ ამ პრობლემას? დიახ, მოსახლეობა უარყოფითად მიიღა, რადგან აქ მოსულ ბავშვებს უჭირთ გამოცდების ჩაბარებაც, რადგან სხვა პროგრამაა და აქ სხვა პროგრამაა. სულ სხვა არის და გამოთქვეს აზრი, რომ შეეცვალათ ეს. აი, რადონეზე დადგა ეს საკითხი? ვის მიმართეს? იმიტომ რომ ეხლა საზოგადოების ცნობილია, რომ შეუძლებელია ეგ სახელმძღვანელოების შეტანა, რადგან საზღვარზე მებაჟი ართმევს, ეს არის რელიგიური ლიტერატურის პროპაგანდაა, თუმცა ეს არის ქართული სახელმძღვანელოები გეოგრაფიის, ისტორიის, ლიტერატურის. თუნდაც ლიტერატურის წიგნებს მე როცა ვსწავლობდი, არ მიშვებდნენ ხოლმე გადასაღებად წიგნების და ამაზე მქონდა დიდი პრობლემა. ჩვენ სანამ გადაცემას დაუწყებდით, ძალიან აღელვებულები იყავით და ძალიან ბევრი პრობლემა ჩამოაყალიბეთ და ისიც თქვით, რომ არც გონია თუ ვინმეს ვახსოვართ, რომ ქართველები ვართო. ხო, ანუ ეგ საკითხიც არის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ უნივერსიტეტში რამდენ ეს პრეზენტაციებს ვაკეთებ და მეწლად არის კითხები, რომ მან მართლმადიდებლები ცხოვრობ თუ მუსულმანები ხართ. რა თქმა უნდა, არიან მუსულმანებიც, ოღონდ ქართველი, მაგრამ ამ ეხლა მუსულმანები ისინი ჩვენი ძმები არიან. მათზე ჩვენ არ უნდა ვთქვა თუ არის. ჩვენ რო მათზე ვთქვა თუ არის, გამოდის რომ ჩვენ ვარყოფთ, რა ვიცი, ალბათ ჩვენ ძალიან კი, რა თქმა უნდა და ნუ არის ეს პრეცედენტი, რომ რაღაცა შიგადაშიგ გამოხდება ხოლმე ერთი ორი ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ რატო ესენი და ესენი ხო გამოსულმანდნენ და ჩვენ ხო შევინარჩუნეთ, არა, ესე არ უნდა იყოს, უნდა იყოს, რომ თუ ჩვენ ერთად ვიქნებით, ხო, ანუ საინგილოში თუ ერთად ვიქნებით, არა მარტო კახის რეგიონში, არამედ ზაგათლის და ბერეკის რაიონებში თუ ერთად ვიქნებით, ამ შემთხვევაში ჩვენ გვქონება იმის გარანტია, რომ უფრო დაცული ვიქნებით ჯერ და უფრო გამტკიცებული ვიქნებით და ნუ რა თქმა უნდა რელიგიის ის არის, რომ ისინი სხვა რელიგიას წარმოადგენენ, ჩვენ სხვა რელიგიას, მაგრამ ეს არ უნდა უშლიდეს ხელს ამაში ქართულობაში, რა თქმა უნდა. და რაც შეეხება გიორგობას, ნუ მოგეხსენებათ, გიორგობა ჩვენთან განსაკუთრებულად აღინიშნება, ნუ ჩამოდიან საქართველოდან სტუმრები, ჩამოდიან უცხოეთიდან სხვა შორის, ამ ბოლოს შეუმჩნია, რომ რუსეთიდან იყვნენ, უკრაინიდან გავიცარი, რომელიც მეორედ ვიყავიო ესე მითხრეს, ნუ განსაკუთრებულად აღინიშნება და მუსლიმებიც მონაწილეობენ. მუსლიმებიც, რა თქმა უნდა, ადგილობრივი გამოდნენ, ჩვენ საქართველოს ამთებენ, აი მე მოგიყვებით, რომ აი შარშან მაგალითად გიორგობის შევედენ ტაძარში და ერთ-ერთი მუსლიმი ქალი, ну და რომელიც ლოცულობდა და ესეთი სიტყვები თქვა, რომ წმინდა გიორგი ჩემი ოჯახი გადაარჩინე. ესეთი სიტყვები თქვა და ну რამაც მივხვდი, რომ ან სწამთ, რომ არსებობს. და ეს მისასალმებელია, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ასევე ესეთ თემას შეიძლება კიდევ ძალიან ბევრი რაღაც თემა შეიძლება და მინდა რომ ისეთ თემებს შევეხო. და ასევე ამას შევეხები, რომ წიგნების თემას ჩვენ 2012 წელს ჩაიტანეს წიგნები, მაგრამ ჩაიტანეს კახის რაიონში. ნუ დაახლოებით 5000 წიგნი იყო ქართული ენის, მათემატიკის, ქართული ენის გარდა. ჩაიტანეს ყველანაირი წიგნი. რაც ცუდია. იმიტომ რომ კახში ჩაიტანეს, მაგრამ ზაქათლისა და ბერაქნის რაიონებში, სადაც ქართული სექტორები არის, იქ არ ჩაიტანეს. ჩატანის შემდეგ არც ერთმა ორგანომ არ იკითხა რაბედი ეწი ამ წიგნებს. მივიდა თუ არა ეს წიგნი ადრესატამდე? არა, ჩაიტანეს, მაგრამ ბორჩა რომ აუ ტელევიზიამ გააშქვა რომ ჩაიტანეს. ვсё, მეტი არაფერი. ხო, მოკლედ პრობლემა არ შეექმნა აზერბაიჯანის მხრიდან, ეს ასე, ეს ასე არ არის.
ერთმა, ერთმა არ ეკითხა რა ხდება. გასაგებია რომ მოსწავლეებო. ბევრჯერ მქონია, ნუ შეხვედრები და ბევრს კონფერენციებს არ მე დაგეხმარებით და ყველაფერს გავაკეთებთ. ეს რჩება სიტყვა. ეს რჩება სიტყვაოდ. აი არ არსებობს ბევრმა თქვა რომ აი ჩვენ გავაკეთოთ ესე. რომ ჩავიდეთ ადგილზე, რა ხდება ყველაფერი, გადავიღოთ, გავარჭიოთ, ვის რა პრობლემაა, გავაშუქოთ. არაფერი. არაფერი. სიტყვები სიტყვებად რჩება. გაშუქება უდეს პრობლემაა, იმიტომ რომ ქართულ მედია პრაქტიკულად ცდილობენ, რომ გიორგობის დღესასწაულზეც კი არ ჩავიდეს და გააშუქოს დღესასწაული. მაშინ როდესაც ქვემო ქართლში 4 ბაქოს ტელევიზია თავისუფლად აშუქებს მუდმივ რეჟიმში. ყველას ყველაფერს და რაიმე პრობლემის შემთხვევაში თემა აზერბაიჯანმა იცის ქვემო ქართლში თუ რაიმე პრობლემა აქვს რომელიმე აზერბაიჯანელს. აი სერგო, სწორედ ამ დამოკიდებულებზე ვსაუბრობთ. ანუ ქართული ველი მაინც გახსნილია და გარდა იმისა, რომ ის ძალიან ლიბერალურია და ძალიან ტოლერანტულია, ჩვენ ვცდილობთ რომ არ შეუქმნათ ინფორმაცია, არ დავბლოკოთ არანაირი ინფორმაცია და ყველანაირი ინფორმაცია ხელმისაწვდომია საზოგადოებისთვის. ამისთვის სოციალური მედია ჩართული, ამისთვის არის გაწერილი დღის წესრიგიც, ხო? ანუ რაც ხდება დღის წესრიგში და არის ამის შესახებ სააგენტოებში ინფორმაცია, ის შუქდება. ამას აშუქებს თანაბრად ყველა მედია: რადიო, ჟურნალი, გაზეთი, ტელევიზია. რა გახდა მართლა აი ამ ტერიტორიაზე, მე ვიცი რომ იბლოკება რადიო ჰერეთიც კი, რომ ადამიანებმა, რომლებიც არ ცხოვრობენ საქართველოს ტერიტორიაზე, ქართული სიტყვა მოისმინონ. ხო, აი სამწუხარო ის არის, რომ აი თუნდაც ჩვენი მთავარი ტელეარხებიც კი ქართულ კორესპონდენტები არ ყავთ ადგილზე, თქვა თუ მუშაობენ მხოლოდ ბაქოში. და ბაქოდან ძალიან ძნელია იმ პრობლემების დანახვა, რაც ადგილზეა. რეგიონული ტელევიზიებიც ალბათ გასააქტიურებელია, იმიტომ რომ ნამდვილად არის საჭირო ვიცოდეთ რა ხდება რეგიონში, ჩვენს რეგიონში, კავკასიაზეა საუბარი. ქალაქ კახის ცენტრში საბჭოთა დროიდან არის შემორჩენილი შოთა რუსთაველის ძეგლი. და იმ დროს, როდესაც იუნესკოს ეგიდით 2016 წელი გამოცხადებულია რუსთაველის ძეგლთა მსოფლიოში, კახის ცენტრში არსებული შოთა რუსთაველის ძეგლი რბილად რო ვთქვათ, სავალალო მდგომარეობაშია, ფილად ჩამოცვენილი, აბსოლუტურად მიტოებული, დაზიანებული. იქვე 10-ოდე მეტრში ბუდეშით და საზოგადოებრივი ტუალეტია, ანტისანიტარის ბუდე და იქვე ძალიან იმავე ეზოში, იქვე ახლოს არის ქართული კულტურის დამწვარი ცენტრი, რომელიც 2009 წელს შემოდგომაზე დაიწვა. ისიც საეჭვო ვითარებაში, იმიტომ რომ როგორც ჩანს დაინტერესებული ძალა არსებობდა, ყოველ შემთხვევაში ამ ცენტრის გაჩენის და კულტურის ცენტრის დაწვის შემდეგ კახის რაიონის პოლიციის უფროსი და კულტურის განყოფილების გამგე მივიდნენ და აბრა ჩამოხსნეს. იმის ნიშნად, რომ იქ აღარ აპირებენ ამ კულტურის ცენტრის აღდგენას. მოგვიანებით 2012 წელს ყოფილი პრეზიდენტის ბაქოში ვიზიტისას ამ საკითხში შედგა შეთანხმება, ყველა ტელევიზია გააშუქა ეს ამბავი, რომ კახის კულტურის ცენტრი აუცილებლად აღდგებოდა, თუმცა დღემდე არაფერი შეცვლილა და ძალიან დიდი გულისტკივილით ვნახე საკუთარი თვალით ის, თუ როგორ არის ამ დამწვარ კულტურის ცენტრში არა მარტო ბალახი, არამედ ბუჩქები და ხეებიც კი არის უკვე ამოსული. აი როგორ ფიქრობთ, ახლა პრობლემები არ მინდა რომ დავამძიმო ესა დღესასწაულო ეთერი, მაგრამ ამაზე არსაუბარი არ გამოდის, იმიტომ რომ მეც ძალიან ბევრ წერილებს ღებულობ, გულის ტკივილის წერილებს ღებულობთ, რომ ღებულობ, რომ აი იქნებ ჩვენზე რაღაცა თქვათ, იქნებ თქვათ, რასაც წერთ. ძალიან ბევრ ადამიანს უნდა და გადაცემაში მონაწილეობის მიღება და ბოლო მომენტში უარი თქვა, რომ მოსულიყო, იმიტომ რომ მათ ეშინიათ, რომ გამოჩნდნენ, რადგან შემდგომ მოუწევთ დაბრუნება თავიანთ ასე ვთქვათ, საცხოვრიში და იქ შეექმნება სერიოზული პრობლემა და ეს ყველამ იცის, რომ პრობლემა შეექმნება და უშრობათ აუცილებლად წნეხში გაატარებს. გამოსავალს რაში ხედავთ? იცით, გამოსავალი სხვადასხვა შეიძლება იყოს, კახის რაიონის და ზაქათალის რაიონების სიტუაცია განსხვავდება. მეტიც, აი თვითონ ზაქათალის რაიონშიც ყველაზე კატასტროფული მდგომარეობა მაინც დაბალიებაჭია. ეს ფიქრობთ რაღაც სამოქალაქო თვითშეგნების ამაღლება საჭირო? ფიქრობთ რომ რაღაც ისეთია საჭირო, რაც თვითონ მოსახლეობას მიცემს შესაძლებლობას, რომ უფრო ხმამაღლა, უფრო გამბედავად, უფრო დაუფარავად ისაუბროს პრობლემებზე, იმიტომ რომ აქედან ძალიან ბევრი რამ არ ჩანს.
Արչանս իմիտոմ կերորը չույն արգոյ ինտերես էպսես, արչանս իմիտոմ ռոմ իկ հարի ձալիան տոտալիտարուլի դամուկ իդեպուլ էբա մեդի իսատմի դա ռիալ ուրա թիպիլ տրեպա դա իծխրիլ էբա գոլապերի ած պրոբլեմազի ակետեպս ակցենց. Եգվ է ձեկ լեպցրում դավոբրունտ է, իմ դրոս հոտեսաց տպելիշի ռուստավուշում խետավջում հետարալիևս պարկեպս, ձեկ լեպց, սղինոլին կոմարևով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  Սակատարիս հայում շի ուպրում ծիմիմտ գումարևովա իմ խրևրովուկ այկ էրոնուլ ծնոբերևպս պրոբլեմը ախալգած դեպշի իմ տովրով կարտուլի սեկտորևպս կավուկմեպս, երդի սեկտորի է դարջենլի թորմետ ետասիան Քարտուելում մոստավուլեմը չողլում ծեկույս դրոս, կավկասիրուլ ծեկույս դրոս, Սակարտուելուս դրոշա աղմարդես, զրամդեի մեծ լիսին մողթա ես պակտի դա, ամիս գամու է կավորմա Սամարդադամությամյած այկ պանես Հատքատ սուպրազ է, մուսուման կարտոլեպց է ծնեխի մետի է, իկմա թմատով է են ավտի իդենտովիս շենարջուն է ուլի, դա ամիտով ուպրո ադույլի է, միտում է տեսրու կարտուլի սկոլեպի նակլեպատարիս, կարտուլի սեկտոր Հացնովույլի է չեմ տիս, ռոյսատ սուպրազ է, սազուկատու սուպրազ է ուտքույ ատրոմ է չեմ շոբլի որինը կարտուլի է, դա մե կարտուելի որ մեր որետղես դավուբարիվի է թուշրոյպիս, որգանույպշի, ամսիտխովիս գամա Հո, այի ամիտոմ գադաց ուտետ, որ ամազ է գավուկ էտեպի նակցանտի, դա ամազ է գյսավուբրա, ռոմ էս արի պրոբլեմա, դա ռոմ պրոբլեմաս չիրդեպա գադաճրա, դա իսետիվ է դամուկ իդեպուլ է ասույթխոտ կարտոլեպիս ադմի Ազերբայիճանշի, կարտոլի ստուդանտեպիս գանդա, մակսիմալ ուրաս տիլովրոյի սիտպուա, թույի ծոտնա, թույի զգամստուլ է մատաս տանաբրատ գադավց է, ամիտոմ, էխլայիս ռասաց բատոնի շերվոլ լապարակովս դա, թկեն լապարակով չել Ար միվաղ է նոտ ասետուկատ չրտիլի չու են սուրդերթովիս, թումցա արմ ես միս սուրդերթովը դա մեգոբրովա, թուկի ծամխրիվի է այս մեգոբրովա դա իմ խիտիս տուսածքի մինիմում որինապերի է ուսաճիրով նատքամի ամիտոմ, այի թամթա, թկեն ռոգոր պիքրով դրա արիս գամուսավալի։ Հոգոր ծպատոն մասեր գոմաղնիշն սակարտոլոշի արիս ազերբայջոն ուլի կուրտուր ուրի ձեգլեպի ուպտխիլ դեպի տրատքմանդը, դա ազերբայջոն սրից արիս կուրտուրուլի ձեգլեպի, ամիտոմաց ազերբայջոն մաց ունդակ էթիլ շոբուլուրի կանց չվենց մի մարդ։ Իպատոնը դա իգիվ է ամ կարտուլ կուլտորի ձեգլեպս ունդա էց էրոսրոմ ես առարիս ալբանուրի կուլտորի ձեգլեպի դա ես առիս կարտուլի կուլտորի ձեգլեպի։ Ամ բոլուս ուպրո դայից ես ես կուրմու հաղացա աճանգեպա, դա անգրի ես ասեկլեսի է, մագրամ ադգիլո բրիվմա, ինգիլո էպմա, ես աշեն ես, դա եխմարն են աշեն է բաշի, անու ես իղորով, անու արունդա թրոմ թկան ռով ես արի մարդմանի դեպլուրի, առունդար չեմ սազրիտ կամուսավալ սրավիցի, ձանցնելի է կամուսավալի, մեր պիքրով, իմի տորով, թու սակարտուելում արմի իղոյսում է բերացուն դա մի իղոս։ Դա դայիցուասակութարի, խալխի, ծակութարի իդենտով, իմի տորով, ռոցա խետավորով, շենի մոքալակ
საქართველოსთან ჩვენ გასასვლელი არ გვაქვს. მარტო ერთადერთი მარტო საქართველოა, სადაც აქ მოვდივართ, აქ ვსწავლობთ, რავი, აქ მუშაობთ და ამავდროულად. და უნდა მიიღოს ზომები. ან უნდა მოსთხოვოს, რომ ისიც რა არის, მე თუ შენ ამ უფლებას გაძლევ, შენც უნდა მომწამო უფლება, რომ იქ კონდეს თავისუფალი სწავლის, თავისუფალი რელიგიის, მოლოცვის, გასულის, შემოსვლის, ყველანაირი უფლება მომდგომარეობს. ცვალებულის გაპატიოსნების წესის მიხედვით. რა თქმა უნდა. რაიონშიც არის ახლა ეკლესია, ალავერდის ეკლესია, რომელიც უკვე თითქმის მუზეუმად არის გადაქცეული. დაკეტილია. დიახ, დაკეტილია. და წინ უზარმაზარი დიდი კედელი ააშენეს და მარტო ჯვარი ჩანს, რომ შესვლის საშუალება არ არის. საშუალებაც არ გვაქვს. იმედი არის ამოწურული. რაც არ უნდა გავა, მაგრამ მე აზრი ყოველთვის აქვს. არა, რა თქმა უნდა, მით უმეტეს ბრძოლას სწორედ რომ არის რაღაცა ის გამოც ღირს ბრძოლა და ეს არის საკუთარი ფიზიკური არსებობა და აი საკუთარი იდენტობა. უკაცრავად, მაგასთან დაკავშირებით მინდა მოგიყვეთ ერთი პატარა ფაქტი, რომელიც ეხლა უკვე არც ერთი აღარ არიან თანამდებობებზე, ეს წარსულია წლების წინანდელი ამბავია, ერთ-ერთი ქართველი მაღალი თანამდებობის პირი როდესაც იმყოფებოდა აზერბაიჯანში და იქაურო ერთ-ერთ მაღალ ჩინოსანთან ჰქონდა კამათი ამ ქართულ ძეგლებზე, რომ ეს ქართულია და არა ალბანური და ის უმცეცებდა, რომ ეს ალბანურია მაღალი თეორიის მიხედვით, რაც შექმნეს აზერბაიჯანელ ისტორიკოსებმა ბოლო პერიოდში ყარაბახის ომის შემდეგ განსაკუთრებით გააქტიურდა ეს თეორია. და კარგი, უთხრა ქართულმა საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებმა, რომ კარგი იყოს ალბანური, ქრისტიანული ხომ არის და ნუკეტავთ ამ ქურმუხის ტაძარს და სხვა ტაძრებს და ხო, მაგრამ იცით რა, როცა თანხდები ნახევარ სიმართლე ხო არ არის? კამათის დროს უთხრა, რომ ხომ არის და კამათის დროსაც სიმართლე იმართება. არ იყოს დაკეტილი და გააღეთო, მაგრამ მისი პასუხი ასეთი იყო და პოლიტიკეს კი ვაპროს. ანუ ირიბათ აღიარა, რომ ეს იციან ძალიან კარგად, რომ ეს ქართული კულტურის ძეგლებია, მაგრამ პოლიტიკურად არაცხობთ ამის აღიარება. რა ძალიან სამწუხაროა. კი ბატონო, რა დაუსრულებლად შეიძლება ამ თემაზე საუბარი? მერტია ჭეშმარიტებაში და ჭეშმარიტება იძალა, რაც სამართალს აპოვნინებს ადამიანებს და ფაქტია, რომ ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარი, ფაქტია, რომ ალავერდის ტაძარი, ეს არის ქართული ტაძრები და ძალაც სწორედ ამაშია. და შეიძლება ადამიანები ვერღებულობენ გადაწყვეტილებას, მაგრამ რწმენაშია ძალა და რწმენაა ყველაფერი. თუმცა დღეს ამ რწმენისთვისაც ბრძოლა მიმდინარეობს. რა თქმა უნდა. არ ვიცი, ჩვენი გადაცემის, რომელსაც ქვია ერთიანი მშვიდობიანი კავკასია, მოვალეთ ჩავთვალეთ თავი, რომ სწორედ ამ აქცენტებზე გავგეკეთებინა, აგვეწყო მთელი გადაცემა და მიუხედავად იმისა, რომ აი აგერ სტუდიაშიც არიან ადამიანები, რომლებიც იგივე პათოსით არიან მოსული, ისინი ეკრანზე კამერის წინ ვერ ბედავენ თქვან თავიანთი პრობლემის შესახებ და რა ვიცი, ღმერთის ამარად ვართ როგორც ჩანს დარჩენილები. ხა ბატონო თამარ, კიდევ მინდა ერთ ფაქტორზე გავამახვილო ყურადღება. ნამდვილად არ იმსახურებენ აზერბაიჯანის მოქალაქე ქართველები დისკრიმინაციის და ასიმილაციის პოლიტიკას, თუნდაც იმიტომ, სხვა მრავალი ფაქტორის გარდა, რომ ისინი არიან ჩვეულებრივ კანონმორჩილი მოქალაქეები აზერბაიჯანის, გარდა მაგისა ისინი მათ აქტიური მონაწილეობა მიიღეს ყარაბაღის ომში, რაც უცნობია ქართული საზოგადოებისთვის პრაქტიკულად, რამდენი ინგილო ქართველი დაიღუპა ყარაბაღის ომში და ზოგიერთი მათგანის სახელობის არის ზაქათალის და ბელაქის რაიონებში არსებული სკოლები. თუმცა რა თქმა უნდა გვარი გადაკეთებული აქვს და აზერბაიჯანული გვარით, მაგრამ ამ შესახებ სხვა შორის პატარა სტატიაც კიდევ ვეშდე საბადრაკს უწყებანში, მაგრამ ძირითადად ქართულ საზოგადოებაში არ არის ცნობილი, რომ ყარაბაღის ომში ბევრი ქართველი მონაწილეობდა და ისინი არ იმსახურებენ ასე დამოკიდებულებას. კიდევ აი ამ ჩვენი დისკუსიიდან ორი დასკვნა გამოვიტანე, რომ ერთი, რომ ისინი არ არიან მობილიზებული, რომ ინფორმაცია გასცენ და ჩვენ ვერ ხვდებით იქიდან ინფორმაცია როგორ მოიპოვოთ. იმიტომ რომ ინფორმაციის გახსნა და ხელმისაწვდომობა ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ რაღაცა პრობლემა გადავჭრათ. როგორ ჩანს, ალბათ მაინც ამოქალაქო საზოგადოების პრობლემას ხედავ, იმიტომ რომ 21-ე საუკუნეში შესაძლებელი არის, რომ ინფორმაცია გასცე. ციფრულ ეპოქაში და უკვე როდესაც სოფლიოსთვის გახდება ინფორმაცია ცნობილი, რომ რელიგიური ნიშნით მიმდინარეობს ადამიანის დისკრიმინაცია და ეთნიკური ნიშნით მიმდინარეობს ადამიანის დისკრიმინაცია, ბოლო-ბოლო არასამთავრობო ორგანიზაციები ალბათ ჩაერთვებიან უფრო აქტიურად. ისიც იმიტომ, რომ ჩვენ მოვითხოვთ ამას. თუმცა სამწუხაროდ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები უნდა აღნიშნონ გულის ტკივილით, რომ რა თქმა უნდა, უნდა დაიცვან ისიც მაგალითად აზერბაიჯანის უფლებადამცველების დისკრიმინაციაზე და გაუპროტესტებია თბილისში.
აქციებით, მაგრამ არ მახსენდება რომ მათ გაეპროტესტებინოთ ქართველთა დისკრიმინაცია აზერბაიჯანში. კი, ძირითადად საუბარი არის მუსლიმების უფლება როგორ ირღვევა და აქ ფაქტია რომ ქრისტიანების უფლება ფუნდამენტური უფლებებიც კი ირღვევა. Ну, ძალიან დიდი მადლობა ამ სამოქალაქო გმირობისთვის, ასე ვთქვათ რომ მოხვედით და აი ამ თემაზე ხმამაღლა ვისაუბრებთ, იმეც ვიტოვებ რომ პრობლემის გადაჭრის გზებს აუცილებლად მოუძებნით ისიც ერთად და მობილიზებულად, საიმისოთ რომ როგორც ჩვენ ვექცევით საქართველოს სახელმწიფოში აზერბაიჯანელებს და ეთნიკურად აზერბაიჯანელებს, რომლებიც ჩვენი მოქალაქეები არიან, ასეთივე გვინდა რომ დამოკიდებულება იყოს აზერბაიჯანის სახელმწიფოში. არა აქვს მნიშვნელობა ის არის მუსლიმი თუ ის არის ქრისტიანი, ქართველებისადმი რომ მათ ქონდეთ უფლება პირველი მიიღონ განათლება მშობლიურ ენაზე, თუ ისინი არ არიან ქრისტიანები და არიან მუსლიმები და მეორე თუ ისინი არიან ქრისტიანები, მათ ქონდეთ უფლება რომ მიცვალებულს წესი აუგონ ქრისტიანული მეთოდით, მონათლონ ახალშობილი და მოძღვრებთან ურთიერთობის თავისუფალი საშუალება ქონდეს. საიდუმლო რიტუალი, ასაც ქვია, აღსარება და 1000 რამ რაც ადამიანს ღმერთთან დიალოგის საშუალებას აძლევს, რომ ეს შედგა. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მე კი ჩვენს ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ გიორგობის თვეს ჩვენ ვისაუბრეთ საინგილოზე, ჰერეთზე და ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე, რისი დამალვაც უკვე შეუძლებელია. ღმერთი იზამ შვიდობას კავკასიაში, მომავალ შეხვედრამდე.